თუკი ჰოლივუდში ყველაზე მეც ჯეიზისა და ბიონსეს წყვილზე საუბრობენ, საქართველოში ბოლო პერიოდში ყველა სალომე ჭაჭუასა და გიორგი ვარდოსანიძეზე ლაპარაკობს. ამჟამად უკვე ცოლ-ქმარმა ერთმანეთი ცეკვავენ ვარსკვლავების დროს გაიცნეს. მათი ურთიერთობა კი მოცეკვავისა და ვარსკვლავის შემდეგ სასიყვარულოში გადაიზარდა. ისინი უკვე რამდენიმე თვეა ერთად ცხოვრობენ. მათ შესახებ კი საუბრობს ყველა, ვისაც არ ეზარება. არა, ნუ ეს პერიოდი მესმის, მახსოვს ახლა ალბათ ესეა რა, რაღაც როცა ფართო საზოგადოების ინტერესის რაღაც სფეროში ხარ მოხვედრილი ერთ სფეროში, ამიტომაც შენი ცხოვრება საინტერესოა. კი, ნერვები გეშლება რაღაცების, მაგრამ დრო გადის და ხვდები, რომ ყველაფერი ბალანსდება რა და ამიტომ ესეც დაბალანსდა მარტივად. გიორგი ვარდოსანიძე ფორტუნა პლუსის ეთერში გიგა ბატკუაშვილის საავტორო გადაცემას ესტუმრა. მსახიობის ამ დროისთვის ბოლო პროექტი ქართული კომედიური დრამა „ხუთი ნახვით შეყვარებაა“. და უბრალოდ ერთი სირთულე ქონდა. გადაღებები იწყებოდა ღამის 10 საათზე და გრძელდებოდა დილის 11 საათამდე, იმიტომ რომ მოლი რეალურად უნდა დაცლილიყო და ეს გაგრძელდა 16 ღამე გადაბმულად. ანუ დღის მანძილზე მეძინა ალბათ 6-7 საათი, რომ საღამოს ცოტა ისე ყოფილა. აი, პირველი 3 დღე ისე ხო ხდება, ახალგაზრდული რაღაც ასაკს გადააქვს. მე აღარ გადააქვს უკვე ასაკს. მე უკვე ფსიქოზი გეწყება. იმდე ყავას ვსვავდით, ალბათ რომ გამჭრამ პაჩკებით გადმოვარდება, იმდე Red Bull ვსვავდით, აი მოუკვდით. სალომე ჭაჭუა ცეკვავენ ვარსკვლავების ბოლო სეზონს ტრავმის გამო გამოაკლდა. მიუხედავად იმისა, რომ მის ჯანმრთელობას ამჟამად აღარაფერი ემუქრება, სალომე პროექტში დაბრუნებაზე აღარ ფიქრობს. ეხა ძალიან კარგად არის, ვიმკურნალეთ. სამწუხაროდ არ მახსოვს კლინიკის სახელი, ეს აბაჭდეზია, თორე მადლობას გეუბნებით. მართლა არ მახსოვს. ცეკვავენ ვარსკვლავებში სალომე აღარ იქნება, იმიტომ რომ ნუ ყველაფერს თავისი დრო აქვს. ესეც ვკითხეს, ყველაფერს აქვს, ზედმეტი არ შეიძლება აღარაფერი. ნუტომას ჩვენ მე განსაკუთრებით ხარ არჩევერებმა სალომე ამ პროექტში თავისი გააკეთა, თავისი თქვა, ეხა სხვებსაც ვაცადოთ, არ შეიძლება. საცხოვრობენ, როდის დაიწყო მათი ურთიერთობა, როდის გახდებიან მშობლები. ისევე როგორც პოპულარული წყვილების შემთხვევაში ხშირად ხდება ხოლმე, ხალხი მათი პირადი ცხოვრებით ზედმეტადაა დაინტერესებული. თუმცა ასეთ გადამეტებულ ყურადღებას მიჩვეული წყვილისთვის კითხვებზე პასუხის გაცემა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ძალიან დიდ სიყვარულს გძნობ როგორც წყვილი, მე და სალომე რაღაც ოჯახი გძნობ ძალიან დიდ სიყვარულს ზოგადად ქვეყანაში, როგორც შეიძლება ითქვას. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ბავშვი ადრე თუ გია იქნება და ვცხოვრობ, ნუ წუბიძეს. სალომე და გიორგი ქართული შოუ-ბიზნესური ამბებით დაინტერესებული ადამიანებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სასაუბრო თემაა. ასე რომ წყვილს გადამეტებული ყურადღების ატანა მანამ მოუწევს, სანამ ხალხი უკვე ახალ ფავორიტს არ ამოიჩემებს.